ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 59. რამი გაჩნიათ ქართული ოცნების მთავარ მიღწევად? სამხრეთის კარიბჭემ ასპინძასა და ახალციხეში ადგილობრივები გამოკითხა. კარგი, ერთი ჯანმრთელობის ამბავზე, მეტი არაფერს. სხვა არაფერს. სხვა მიღწევა რა აქვს? სხვა მიღწევა ის ახრო უკან დაგვწევს. აი ეს არის მაგაც მიღწევა მეტი არაფერს. რას მიაღწიეს? არა. აი ხო ხედავა, დახეული ქუდი მაგას შეხედე? სააკაშვილის დროზე კარგად ვიყავ და ჩემზე დიდი ნაწყენი სააკაშვილზე კაცი არ ალი, მაგრამ კაცმა რაც გააკეთა ის არ დაუკარგოთ. მაგათი თავარი მიღწევა არის თვითონ კაის გამებზე ზიან და კარგად არიან. ჩვენი მიღწევა კიდე რაც გქონდა იმასაც ვართავ. არაფერს არ გაუკეთებიათ ხალხებმა, ვერაფერს შეგავათვლენ ახლა უკუსლის გარდა. ჯერ არაფერი არ მიღწეულოთ, რა ვიცი. ყველაფერი გაძვირდა, ერთი პენსია შეგულობ 10 მყოფნის. ცოტა უნდა შეღავათ მისერ ხალხს, რომ ხალხმა შეხალისდეს და ან ხმა მოქცეს, ან არჩევნებზე წავიდეს, ან ჩვენი შრომით, ჩვენი მარჯვენით ცხოვროთ. რა ვიცი, დახმარება არაფერი არ მქონი. თავარია რომ ხალხი კარგად იყოს და მიღწევა რა არის, რა ვიცი, ხალხი გაიგებს რა. ბევრი არაფერი არ მიმაჩნია ასეთ პარტიას, ეტო დიდი მხარდამჭერი არც ის არ ვარ. ვინც კარგი მოვა, ხალხი მას უჭერ. არც გული შემდგება ბევრი, არც მხარდამჭერი ვარ ბევსაკ. არ ვიცი, მე ვერაფერი ერთადერთი ჩანდაცვაში პოლემენი, მაგრამ იქაც ვერ გაუწიეს მონიტორინგი და ნარჩენი არაფერი არ მინახია. მე არც ერთ თავრობიდან სიმართლე თუ გაინტერესებს. და ეს თავრობა საგანსაკუთრებით არაფერი არ მინახია. ვაიმე, მე რო უყურებ, ვერაფერს ვერ გეტყვით, რომ მართლა რა არის მაგათი მიღწევა. არ ვიცი. მე ჩემი აზრით ვფიქრობ, რომ ვიცი არა, აზრზე არა ვარ. ჩვენ სოფელში რასაც უყურებ, წინსლა არც და არაფერში არ არის, ისე ვისია ყველაფერი. მე ხლა ეს ჩანდაცვის სამინისტრომ რო გააკეთა ეს ისი, რომ ხალხს ეხმარება და მე მაგალთად პირადად 1000 ლარით დამეხმარენ, ნაღლის ბუშტის ოპერაცია გავიკეთე. ეგ მიმაჩნია რომ რაღაც ხალხისთვის შვება დახმარება. და არ ვიხლა რაც ვიცი კონსტიტუციაში რაღაც რაღაცების შეცვალა და მე მგონი სწორიც არის. არ სხვა ეხა. ეგ რეფორმები ხო სამედიცინო ამბავში ის ის არის ამან. იყო ბევრი რაღაცები ხო გასასწორებელი და მგონი გაასწორეს. ნამცხვრის სახლი ახალციხე გთავაზობთ. სადღესასწაულო ტორტებისა და ნამცხვრების ფართო არჩევანს. გვეწვიეთ ქალაქი ახალციხე კოსტავას 61 ან დაგვირეკეთ